შემოგვიერთა პეტრე სარაჯიშვილი, სახელობის ნევროლოგიის ინსტიტუტის დირექტორი, აკადემიკოსი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, ბატონი რომან შაქარიშვილი. მოგესალმებით, ბატონ რომან, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით და გილოცავთ პატრიარქის დაბადების დღეს. ძალიან დიდი მადლობა. სულიად საქართველოს და თქვენს სტუდიას. თქვენს გილოცავთ ასევე დამდეგ შობას, გილოცავთ ახალ წელს. ბატონ რომან, მე დასაწყისში ვთქვი და კიდევ გავიმეორებ, რომ თქვენ მრავალწლიანი ურთიერთობა გაკავშირებთ უწმინდესთან, დაახლოებით 20 წელს ითვლის თქვენი ურთიერთობა და ეს არ არის მხოლოდ ექიმისა და პაციენტის ურთიერთობა. პირველად როდის ნახეთ უწმინდეს, თუ გახსენდებათ, ეს როდის გაიცანით და აი ამ შეხვედრას როგორ იხსენებთ ხოლმე? ძალიან რთული შეკითხვაა. ეს დაახლოებით მე ამას აღვიქომ ისევე, აი რამდენი ხანია და როდის გავიცანი ჩემი მშობლები. ეს დღე მე მახსოვს, მაგრამ როდის იყო ის, რა თარიღია ამ დღეს, ამას ვერ მოგახსენებ. ძალიან დიდი ხნის წინ იყო. ეს იყო დაახლოებით, ნუ ალბათ ერთი 2-3 მისი ახსაყრების 2-3 წლის თავზე მოხდა ეს. მალევე, დიახ. მალევე. მე ხვდა მაშინ ესეთი უფლება მოსილება რომ ყოფილიყავი სამედიცინო ელიტის შორის, ესე იგი ყველა თვალსაჩინო წარმომადგენელი იყო ჩვენი მედიცინის, ეს იყო ძალიან მაღალი ასე ვთქვათ საფეხურზე დგომი ვიპი პერსონა იყო. მეოთხე სამართველოს სავანტყოფოში ხდებოდა ეს, ლეჩკომბინაც რო უწოდებდნენ. და როდესაც დამთავრდა კონსილიუმი, მე ვახტით ჩემს მასწავლებელს ბატონ პეტრე სარაჯიშვილს, შეგირდათ. მემზადებოდით წასასვლელად და თავარმა ექიმმა და მისმა გუნდმა თხოვა დარჩენილიყავით და შეკვიდა, რომ ეხლა მომძანდებაო პატრიარქიო, რომელიც მომძანდებოდა მისი ექიმის, მას პერსონალური ექიმი ყავდა ხალბატონი, ის იწვა იქ, როგორც ავანტყოფი იყო იქ და მისი მოსანახულებლად მომძანდა. და რომ მომძანდა, ეს იყო ახოვანი, ახალგაზრდა, რაღაც არაჩვეულებრივი. ეს იყო თქვენი პირველი შეხვედრა უწმინდესთან? ესეთი თით ეს შავი წვერი, რაღაცა არაჩვეული ლამაზი თვალები და თეთრი ღიმილი, სწრაფი ნაბიჯით მოგვიახლოვდა მოგესალმა და შევიდა პაციენტთან. რო გამობრძანდა, ჩვენ ველოდებოდით, რო გამობრძანდა მოგესალმა ძალიან ისეთი თბილი ღიმილით და დაიწყო საუბარი. ესეთი მისასალმებელი საუბარი. და თავარმა ექიმმა და მისმა მოადგილებმა შეაყოვნეს და თხოვეს, რომ იმხანად იქ იწვა ნოდარ დუმბაძე. დიახ. კუნალობდა. მას სერია ჰქონდა მაშინ გულის პრობლემების, რაღაცა მძიმე მდგომარეობაში იყო და უთხრეს, რომ ნოდარ დუმბაძე წევსო და მას ძალიან გაუხარდება, ხომ არ მოინახულებდითო. ის იყო სანახავად, დასამოგვიშებლად თავის მკურნალი ექიმის. და ისე შეწუხდა ძალიან ამ ამბით, რომ იქ ნოდარ დუმბაძეა. იკითხა მისი მდგომარეობის შესახებ და მე თქვა, რომ მეო თავს შევიკავებო. მეო ბატონ ნოდართანო საგანგებოდ უნდა მოვიდეო. აი ეს იყო ანუ არ შეიარა ასე. არ შეიარა. არ შეიარა. ეს არ შეიძლება, რომ თანაც ნოდარ დუბაძესთან შესულიო. დიახ. დამხელა შინაგანი კულტურა ჩანს. ეს იყო სამხელოპატების მაგალითი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იქ მე ვიყავი მათ შორის. უბრალოდ მე მონაწილეობდი ამაში, მაგრამ ეს იყო ელიტა იყო. ესე იგი ეს იყო არისტოკრატია ქართული მედიცინის. და მასტერ კლასი ჩაუტარა ამ არისტოკრატიას. და ეს ალბათ თქვენთვის იყო შთამბეჭდავი. გასაკვირველია, აი დღემდე მე ვღელავ ამას რომ ვიხსენებ. შემდგომ უკვე
თქვენ პირადად დაიცანით, როგორც მრევლმა, როგორც ასევე ექიმმა, პირადმა ექიმმა და აი ამ ურთიერთობაზე რას გვეტყვით? Ну, ყველა შემთხვევაში ეს ჩემთვის იყო ყველა ჯერზე ეს იყო აღმოჩენა, ეს იყო ახტაცება, ეს იყო არ ვიცი რაღაცა წარმოუდგენელი მღელვარება. მე ყოველთვის ვძნობდი იმას, რომ მყავს გულშემატკივარი, პატრონი, მშობელი. არაჩვეულებრივად მარტივად ყოველგვარი აი ამ დისტანციის გარეშე ურთიერთობდა. ყველა სიტყვა იყო ღრმა შინაარსიანი. მე აღვიქვამდი ამას როგორც ენციკლოპედიას, როგორც დედაენას. იმდენად მარტივი იყო მასთან ურთიერთობა, რომ ზოგჯერ ახლა რომ მაგონდება ეს რეტროსპექტიულად, ბრაზდები ჩემთავზე, რომ რამდენს ბედავდი, როგორ კადნიერდებოდი მასთან ურთიერთობაში, ისე მარტივ პირობებს მიქმნიდა მასთან ურთიერთობისა. ეს დიდი ადამიანებისთვისებაა. ერთხელ იყო მაჩვენა, ჯერ დაუსრულებელი იყო, რაღაცა ისეთი ეტიუდურ სტადიაში იყო გრიგოლ ხანძთელის პორტრეტი, რომელსაც ამზადებდა, ხატავდა, წერდა. არაჩვეული ტილო იყო ისეთი შთაბეჭდავი და ისეთი რაღაცა უცბად გამაშეშა ამ შთაბეჭდილებამ, ამ წმინდანის, ამ გონების არაჩვეულებრივი ისეთი სიბძნის, რომელიც იყო ასახული მასში. და მიიპყრო ყურადღება იმ, რომ წითელ სამოსშია და გავბედე და შევეკითხე, ეს ხომ არქიმანდრიდი იყო მეთქი და წითელი სამოსი აქ ეს დასაშვებია მეთქი და დაფიქრდა. დაფიქრდა რაღაცა ზერა შეეცვალა და მერე გაიღიმა და თქვა, რომ ეს პორტრეტიო დახატა მხატვარმა ღუდუშა ურშიოლაშვილმა და პატრიარქი არაფერშუაშია. ესეთი არაჩვეული იუმორი. ძალიან სწრაფად გამცა ეს პასუხი. ბატონ რომან, ჩვენი მაყურებელი ალბათ კარგად ხედავს თქვენ ყელზე გიგიდიათ ჯვარი წმინდა გიორგის ორდერი. მოგვიყევით ამ ორდერის შესახებ, როგორ გადმოგცა თუ წმინდესმა და რას ნიშნავს თქვენთვის? ეს ნიშნავს იმას, რომ მე მონიშნული ვარ ამ ორდენით, პატრიარქის სიყვარულით, მისი სიბძნით, მისი დამრიგებლობით. ის ჩემი მასწავლებელია. ერთ-ერთ ახლა გამახსენდა, ერთ-ერთ რაღაცა დღესასწაული იყო და რამდენიმე ვიყავით წმინდა ორდენის, წმინდა გიორგის ორდენის ჯილდოს მატარებლები და ყურადღება მიიპყრო იმან, რომ სრულიად განსხვავებულია ეს ორდენი. ეს იგი არ არის ეს რაღაცა სტანდარტი. თვითონ ეს კომპოზიცია განსხვავებულია, ყველას განსხვავებულია. და მე რამდენიმე ხნის შემდეგ შევბედე და შევეკითხე, რომ ამას რაიმე შინაარსი აქვს მეთქი და რასაკვირველიაო, ყველამ თავისი ჯვარი უნდა ატაროსო. ეს არ შეიძლება, რომ ერთი იყოს. ერთი იყოსო, დიახ. ბატონ რომან, რა არის საკითხები, რომელიც განსაკუთრებით აინტერესებს ხოლმე მაყურებელს? აი მაგალითად, როგორი არის უწმინდესი აი ესე უშუალო ურთიერთობებში, პირად ურთიერთობებში და თქვენ ექიმი ბრძანდებით და როგორია როგორც პაციენტი? რამდენად ასრულებს ხოლმე რეკომენდაციებს და იმ თქვა დანიშნულებას, რასაც ექიმები უნიშნავენ? როგორც პიროვნება. დიახ. ეს არის აი ზედმიწევნით, აი დამუხტული მოქალაქეობრივი პასუხისგებლობით. ეს შეიძლება კრეხელურად ჟღერდეს. ამ შემთხვევაში მე მოქალაქეობრივს ვანიჭებ აქცენტს. ხასუსო. დიახ. ეს არის განცდა.
ეს არის ჯავრი, ეს არის სიამაღე, ეს არის ბედნიერების აღქმა, რომელიც გადმოდის და ამას მერე მევიძნობ, არ ვიცი რა რეცეპტორებით, მაგრამ ეს ჩემში შემოდის. სიბძნე, რა საკვირველია სიბძნე, ეს არ არის რაღაცა განსწავლულობა, ეს არ არის ღრმა განათლებულობა, ეს არის სიბძნე, მარტივად სიბძნე. აი შეიძლება ისეთი, აი მატერიალურადაც წარმოვიდგინოთ სიბძნის შინაარსი. ნებისმიერ საკითხზე, აი ესეთი ძალიან რაღაცა დელიკატურად, მაგრამ საუბარში იტყვის გაცილებით მეც, ვიდრე გიფიქრია. აი ერთხელ სულიად მოულოდნელად ახსენა, შემეკითხა თუ ხსმენიაო, იყო ასეთი არქიეპისკოპოსი იყო, განათლებით ექიმი, რუსეთის ეკლესიის. იყო ესეთი წმინდა სვეტი ლუკა. ის იყო კანონიზირებული. არქიეპისკოპოსი იყო. იყო პროფესორი და ჯერ კიდევ საიმპერატორო რუსეთის აკადემიის წევრი იყო, აკადემიკოსი იყო. და მერე უკვე რევოლუციის შემდგომ მან დაიცვა საღვთო მეცნიერების კანდიდატის ხარისხი. ესე იგი აკადემიკოსი და აი ამ საეკლესიო ცხოვრების დაწყების შემდეგ თეოლოგიის განხრით დაიცვა საკანდიდატო. ესე იგი ეს მისთვის უფრო მეტი იყო, ვიდრე ის, რაც რეგალიები ჰქონდა მანამდე მიღწეული, ხო. და აი ამას ხაზი გაუცვა. Ну, ახლა არ ვიცი ახლა რა თემაზე გნებავთ. ესე იგი ეს არის რაღაცა გლობალური კულტურის სფეროდან, პოლიტიკის სფეროდან, აბსოლუტურად ყველაფერი ზედმიწევნით, აი მისი განსაკუთრებული ინტერპრეტაციით მოუწოდებია და ეს იყო უბრალოდ სემინარი, ჩემთვის იყო სემინარი, მე იქიდან გამოდიოდი გაცილებით უფრო მეტის ცოდნე, უფრო ღრმად განსწავლული, ვიდრე მანამდე. ანუ ძალიან ბევრი რამ თქვენ ისწავლეთ უთმინდესისგან, შეიძლება ასე ვთქვათ? ვსწავლობ ყოველ ჯერზე მასთან ყოფნით. ბატონ რომან, თქვენ შესაძლებლობა გაქვთ მის უწმინდესობას პირდაპირ ეთერით მიულოთ დაბადების დღეს და საინტერესოა, როგორია თქვენი სურვილები, რას უსურვებდით მას? როგორ მიულოცავდით დაბადების დღეს? რაც რთულია, ძალიან რთულია. იმიტომ რომ ეს ისეთი საყოველთაოა, ისეთი მარტივია დაბადების დღის მილოცვა. მე უბრალოდ გაიგივებული მაქვს მისი სახე და ჩემი ქვეყანა. აი, რაც უნდა განვიცადო, რაც უნდა გამოვხატო ქვეყნის ერის მიმართ, აი ეს მინდა ყველაფერი რომ იყოს რაღაცა თავმოყრილი ერთ განცდაში და ეს განცდა, ნუ მას არ შეიძლება რომ რაღაცა ეპიტეტი მოეძებნოს. ეს არის მადლიერება. მადლიერი ვარ მე როგორც ქართველი, როგორც ამ ქვეყნის შვილი, როგორც ამ ეკლესიის შთამომავლობით საღვთებოების წარმომადგენელი ვარ. ჩემი წინაპრები ამის შესახებ მასთან საუბარი მქონია და ძალიან დაინტერესდა. ესე იგი პირველი შაქარიშვილი მღვდელი იყო ნაკურთხი 1554 წელს. გაგძანებთ, ანუ შთამომავალი ხარ სასულიერო? დიახ. და ესე იგი აი мама ჩემი არ იყო მღვდელი და მე, ისიც ექიმი იყო მეც. მანამდე წინაპრები ყველა მღვდელები იყვნენ. ხოდა როგორც ჩანს ეს რაღაცნაირად არის დაფიქსირებული ჩემს გენოტიპში და ძალიან კომფორტულად ვძრობ აი ამ გარემოცვაში თავს. დიახ. ისე მიყვარს მე იქ ყოფნა და ყოველთვის ბედნიერი ვარ და ერთი რამ არის, იცით, აი რაც ისე რაღაცა თავისთავად გამომივიდა.
როდესაც მასთან ვარ ვიზიტით, ყოველთვის ავდივარ ფეხით, კიბით. არაზოს ავსარგებობ ლიფტით. ეს რაღაცა მოთხოვნილებაა, რომ პატრიარქს უნდა ვიახლო აღმასვლით და არა ისე მარტივად ლიფტით. აი ეს არის და მინდა თქვენო უწმინდესობა ვთხოვთ გევედრებით დიდხანს მართეთ ჩვენი სულები მარლიერები ვართ იმისათვის რომ აი ასეთი არაჩვეულებრივი ეპოქა გვარგუნა უფალმა პატრიარქის ილია მეორეს ეპოქაში ცხოვრობთ ჩვენ დღეგრძელი იყოს ჩვენი ცხოვრება ამ ეპოქაში მის ეპოქაში. ამინ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო რომან იმისთვის რომ მოგწანდით. მე რამდენი მინდოდა. ძალიან ბევრი გინდოდა. კიდე მინდოდა რაღაც. ძალიან ბევრჯერ მოგიწევთ კიდე თქვენ თუ გექნებათ ამის დრო და სურველი. საშუალება აუცილებლად ჩვენ დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ ყოველთვის. მე ძალიან მადლიერი ვარ. ძალიან მადლიერი ვარ. შესანიშნავი დღე გამიტანეთ და იქნება დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობა. შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო აკადემიკოსი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პეტრე სარაჯიშვილის ნევროლოგიის ინსტიტუტის დირექტორი ბატონი რომან შაქარიშვილი.